სოფლის მეურნეობის სამმართველოში 17 იანვარს გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში ფერმერებთან და მრჩეველთა საბჭოსთან გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს. ღონისძიების მიზანი ფერმერებისთვის სასოფლო სამეურნეო ექსტენსიის სტრატეგიის გაცნობა და პრიორიტეტების განსაზღვრა იყო, რომელიც რეგიონის ექსტენსიის სტრატეგიასა და სამოქალაქო გეგმაში აისახება. ძალიან სწრაფად იცვლება ეს სფეროც სოფლიო მასშტაბით და ჩვენ ჯერ კიდევ აი ვერ უწყობთ ფეხს ამ განვითარების ტემპებს. შეხვედრაზე იმგზებისა და მიმართულებების შესახებისა უბრეს რამაც ფერმერთა აზრით აგრარულ სექტორში ვითარება შეიძლება გაუმჯობესოს. როგორია ვითარება საქართველოში სოფლის მეურნეობის კუთხით და რატომ არის მნიშვნელოვანი მსგავსი საინფორმაციო შეხვედრები ფერმერებთან, ამის შესახებ სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის ხელმძღვანელი საუბრობს. ზოგადად სოფლის მეურნეობაში არასახარბიელო მდგომარეობა პირდაპირ თქვათ, განსაკუთრებით 2 წლის განმავლობაში სხვადასხვა ნეგატიური პროცესები შეინიშნება. პრინციპში ეს ციფრებშიც გამოისახება და თვითონ სოფლის მეურნეობის სამინისტროც და სტატისტიკა ეროვნული სააგენტოც ამბობს, რომ სოფლის მეურნეობაში არათუ ზრდა, არამედ კლება გვაქვს, მინუს 2.8%-ია ბოლო 2017-ში კლება და პრაქტიკულად ეს ძალიან აზარალებს მთლიან სექტორს. რამდენადე მთხვევა ერთმანეთს სამინისტროს პრიორიტეტები და ფერმერთა მოთხოვნები? რა შედეგს იძლევა მსგავს შეხვედრაზე აგროსექტორის განვითარებაზე დისკუსია და როგორია სახელმწიფოს როლი? ამის შესახებ შეხვედრის მონაწილეები საუბრობენ. დევანდელ შეხვედრას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა თითოეული ჩვენთაგანის უჭერეთ იმერე ფერმერებისთვის და ისევ ამ საკონსულტაციო საბჭოსთვის, იმისათვის, რომ ჩვენი ის ტკივილი, ის რაც გვაქვს ჩვენს გულში, გადავცეთ მათ, იმათ მათ ჩვენთან იკონტაქტონ, თუ სახელმწიფო მიიღებს ისევ მონაწილეობას დაფინანსების საკითხში, იმიტომ რომ ამ ეტაპზე მაინც სახელმწიფომ უნდა იტვირთოს, ის რადგან ჩვენ ქონდეს სასურსათო დამოუკიდებლობა, მაინც არ ვიყოთ დამოუკიდებელი თურქეთის ან ვიღაცის კარტოფილზე რაღაცაზე, შემდეგისთვის გამოიღებს, რა თქმა უნდა. განვიხილეთ სამოქმედო გეგმა, ის პრიორიტეტები დაისახა, რის გარშემო შეიძლება გაერთიანდეს და იმუშაოს სამსახურმა. შეჯამდა საბოლოო შედეგები, გავიცანი კოლეგამ ფერმერები, რა გარკვეულ საკითხებში შედგა ჩვენი ოლაპარაკებები, გავცვალეთ კონტაქტები და ამ მხრივაც მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი შეხვედრა. აღმოჩენილი სავარაუდო პარტნიორები, გაცვლილი საკონტაქტო ინფორმაცია და მსგავსი დისკუსიების საჭიროება. ეს ის ძირითადი საკითხებია, რომელზეც გამართული შეხვედრის შემდეგ ფერმერები ამახვილებდნენ ყურადღებას. მონაწილეთა განმარტებით მსგავსი შეხვედრები და საჭიროებების განხილვა მომავალშიც უნდა გაიმართოს. შეხვედრა შვეიცარიის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით ჩატარდა.